დღეს თქვენმა ბავშვმა შესაძლოა მიიღოს ფთოროვანი ლაქით მკურნალობა. შესაძლოა იკითხოთ, რა არის ფთოროვანი ლაქით? ამ ვიდეოში აგიხსნით, რა არის ის, როგორ მუშაობს და რატომაა ის ასე მნიშვნელოვანი თქვენი ბავშვის მომავალი ჯანმრთელობისთვის. ფთოროვანი ლაქი არის კარიესთან ბრძოლის მარტივი, უსაფრთხო და ეფექტური საშუალება. ის აღწევს კბილის მინანქარში და ამაგრებს კბილს. ის ახდენს ახალი ღრუების გაჩენის პრევენციას და ანელებს ან აფერხებს არსებული კარიესის გაუარესებას. ჯანმრთელი კბილები თქვენი ბავშვის ჯანმრთელობის მნიშვნელოვანი ნაწილია. ჩვეულებრივ, სულ პატარების სტომატოლოგთან მხოლოდ პრობლემის გაჩენისას მიხვდათ, მიუხედავად იმისა, რომ ექიმი მათ 3 წლამდე 11 ჯერ ნახულობს გასინჯვის და აცრებისათვის. ფთოროვანი ლაქის გამოყენება თქვენი ბავშვის ჯანმრთელობის მნიშვნელოვანი საშუალებაა. ფთოროვანი ლაქის გამოყენება მარტივია და ჩვეულებრივ ამას 2 წუთით არ სჭირდება. ჯერ კბილი იწმინდება და მშრალდება პატარა დოლმანდით. შემდეგ ლაქი პატარა ფუნჯით დაიტანება ორზედაპირზე წებოვანი საფარის სახით, რომელიც მაგრდება ნერწყვის შეხებასთან ერთად. ლაქის დატანის შემდეგ თქვენს ბავშვს არ უხდება მოცდა ჭამის და დალების წინ, თუმცა საკვები უნდა იყოს რბილი და არ იყოს ხრაშუნა დღის ბოლომდე. თქვენმა შვილმა კი არ უნდა გაიხიხოს ან ძაფით გაიწმინდოს კბილები მეორე დილამდე. ფთოროვანი ლაქი უსაფრთხო და შედეგიანია. კვლევებმა უჩვენა, რომ ბავშვებში, რომლებსაც უსვამდნენ ფთოროვან ლაქს 3 თვეში ერთხელ, უფრო იშვიათად აქვთ კარიესი, ვიდრე მათ, ვისაც უფრო იშვიათად ან საერთოდ არ უსვამდნენ მას. კლინიკურად დადასტურებულია, რომ ფთოროვანი ლაქი კარიესის ყველაზე ეფექტური პროფესიული ფთოროვანი მკურნალობაა. ილოცავთ ამ მნიშვნელოვანი ნაბიჯის გადადგმას სწორი სტომატოლოგიური ჩვევისაკენ, რომელიც უზრუნველყოფს თქვენი ბავშვის ჯანმრთელ ღიმილს მომავალი წლების განმავლობაში.